მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Და ახლა დაიწყება საჯარო გაშლა. Არა პირდაპირი ჩართვა, არამედ საჯარო გაშლა. Და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე: ურთიერთობის ანალიზი. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები. მოგეხსენებათ პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ საშუალება მოგეცემათ, რომ პირდაპირ ეთერში ტაროს დაუსვათ შეკითხვა, ერთი შეკითხვა. აქვე შეგახსენებთ, რომ გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით, სადაც თქვენ უკვე არამარტო ერთი შეკითხვის, არამედ რამდენიმე შეკითხვის საშუალება გექნებათ. ვიქნებით მარტო მე და თქვენ, და თქვენ შეგეძლებათ დაუსვათ ნებისმიერი შეკითხვა ტაროს და მიიღოთ ინფორმაცია. ესე იგი, ჩვენ დღევანდელი საუბრის თემა არის ურთიერთობის ანალიზი. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად, შესაბამისი სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა იქნება: პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე: როგორ ხედავს ის თქვენს დამოკიდებულებას, როგორ აღიქვამს, როგორ გრძნობს ის თქვენს დამოკიდებულებას მისდამი. მესამე: რა სურს თქვენგან, რა არ ყოფნის. მეოთხე: თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. მეხუთე: როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას. მეექვსე: რა გსურთ მისგან, რა არ ყოფნით ამ ურთიერთობიდან. და მეშვიდე: რაზე დგას თქვენი ურთიერთობა, რა აკავებს თქვენს ურთიერთობას, რა არის ის. კარგით, შეგახსენებთ, იშლება პირველი ვარიანტი და ზოგადად ტარო გაიშლება სამ ვარიანტად ჩვენს დღევანდელ საჯარო გაშლებში. პირველი: პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე: როგორ ხედავს ის თქვენს დამოკიდებულებას. მესამე: რა სურს თქვენგან, რა არ ყოფნის. მეოთხე: თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. მეხუთე: როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას. მეექვსე: რა გსურთ მისგან, რა არ ყოფნით. და მეშვიდე: რაზე დგას თქვენი ურთიერთობა. ეს პირველი: პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ეს არის პირველი ვარიანტი. პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ არის ძალიან კარგი, მშვიდობიანი, მთელი გული და სულით არის თქვენთან. როგორ ხედავს ის თქვენს დამოკიდებულებას? თქვენს დამოკიდებულებას ის ხედავს თქვენ მოგწონთ, რომ ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ წამყვანი. წამყვანი როლი, ასე ვთქვათ, თქვენზეა, თქვენს კისერზე. თქვენ მოგწონთ, რომ თქვენს მორჩილებაშია ის, თქვენზეა დამოკიდებული. Ну, მორჩილებაში, ну, ცოტა უხეშად ვთქვი, რომ თქვენზე დაბლა არის, თქვენზე დაბლა სტატუსი უკავია, აი ამ ურთიერთობაში. უფრო დაბალ საფეხურს, თქვენ უფრო ძლიერი ხართ, ერთი სიტყვით, ხო, გესმით რას ვამბობ? თქვენ უფრო ძლიერი ხართ ამ ურთიერთობაში. მესამე: რა სურს თქვენგან, რა არ ყოფნის. რასურს თქვენგან, რა არ ყოფნის. თქვენგან სურს უფრო მეტი ბედნიერება, უფრო, აი, შეიძლება ოჯახის შექმნას უნდა თქვენთან. აბა ვნახოთ შემდეგ რა მოხდება. მეოთხე: თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ.
თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ არის იდეალური, გადასარევი, სული და გული. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? ძალიან კარგად, ძალიან. აი, ვნახოთ აბა შემდეგ როგორ განვითარდება. რა გსურთ მისგან, რა არ ყოფნით ამ ურთიერთობიდან? რა გსურთ მისგან? თქვენ გსურთ კიდევ უფრო მეტი, ხო გესმით? ახლა აი ესეთი ბედნიერი კარტია და როგორია საერთოდ ადამიანის ბუნება, რაც უფრო მეტი აქვს, ბედნიერება კიდევ უფრო მეტი და მეტი უნდა. თქვენ გსურთ კიდევ უფრო მეტი ფინანსური დახმარება, უფრო მეტი გრძნობები, უფრო მეტი ბედნიერება. რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ, რაზე დგას. რაზე დგას? აი სასწაულად ბედნიერი და პოზიტიური კარტია, მინდა გითხრათ. სასწაულად. ვინც ახლა ამ ვარიანტს უყურებთ, ხო? აი ბედნიერი ადამიანი ხართ, რომ თქვენ გყავთ გვერდით ისეთი მეწყვილე, ასე ვთქვათ, ვისანაც ბედნიერად გრძნობთ თავს. ორივე ბედნიერად გრძნობთ თავს. აი თქვენი ურთიერთობა დგას ურთიერთ სიყვარულზე, ურთიერთ გაგებაზე, ურთიერთ აი ჰარმონიაზე. თქვენი ურთიერთობა ვითარდება და ვითარდება სულ კარგისკენ, სულ პოზიტივისკენ. გაქვთ გამონათება, გაქვთ დიდი პერსპექტივა ოჯახის შექმნის და აი მე მხოლოდ შემიძლია რომ გისურვოთ დიდი ბედნიერება, დიდი სიყვარული ჩანს კიდევაც აქედან და რა თქმა უნდა ოჯახის შექმნა და გამრავლება და სიხარული და რა ვიცი, ყველაფერი კარგი, მინდა გისურვოთ. ხო, აქედან შემიძლია ამოვარშიო რამდენიმე, სულ ყველა არკანი არის შესანიშნავი. აი ნახეთ. ნახეთ, ბწყინავს პირდაპირ. ისეთია ეს პირველი ვარიანტი. ხო, ну რა ვიცი, შემიძლია ეს ამოვიღო, ეს ამოვიღო, ესეც. აი ნახეთ, დასკრინეთ თუ გნებავთ, შეინახეთ. ბედნიერი ქალბატონისთვის. აი ესეც კიდევ. ხო, აი ეს იყო პირველი ვარიანტი. ეს იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. ესე იგი, საუბრობთ თემაზე, ურთიერთობის ანალიზი. ვაანალიზებთ ურთიერთობას. ეს არის მეორე ვარიანტი. პირველი ვარიანტი იყო, ну, საუცხო, განუმეორებელი. მეორე ვარიანტი. პირველი. პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე. როგორ ხედავს ის თქვენს დამოკიდებულებას? მესამე. რა სურს თქვენგან? რა არ ყოფნის? მეოთხე. თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. მეხუთე. როგორ ხედავთ თქვენ ამ დამოკიდებულებას? მეექვსე. რა გსურთ მისგან? რა არ ყოფნით ამ ურთიერთობიდან? და მეშვიდე. რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? რაზე დგას? აბა ვნახოთ. პირველი, პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე ვარიანტია, გოგოებო ეს. პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. თქვენი პარტნიორი რაღაცა ოცნებაშია, ოცნებებშია, თითქოს უფრო მეტი უნდა ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ შემდეგ. როგორ ხედავს ის თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს? ეს ადამიანი რაღაცა გუნაკლულია ამ ურთიერთობიდან, რაღაცა მეტი სურს და ის თვლის, რომ ეს ურთიერთობა არის დასასრული, რომ ისთვის დასრულდა ეს ურთიერთობა, ეს სიყვარული, ეს გრძნობები თქვენთან. მესამე, რა სურს თქვენგან? რა არ ყოფნის? რა არ ყოფნის? ბედნიერება არ ყოფნის, შემოკარგო. სურს თქვენთან ბედნიერება, მაგრამ აი ეს არ ყოფნის. მეოთხე, თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. თქვენი დამოკიდებულება როგორია, იცით? ძალიან მოზომილი, ძალიან მატერიალური. სურთ, რომ თქვენ გინდათ
ეს პარტნიორი, მაგრამ როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? პერსპექტივაში თქვენ ფიქრობთ, რომ ოჯახი შეიქმნება, მაგრამ საპირისპიროს ფიქრობს ის ადამიანი. Ну, თქვენ ფიქრობთ, თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ოჯახი შეიქმნება და ბედნიერად იქნებით. Რა გსურთ მისგან? თქვენ მისგან გსურთ უფრო რომ იყოს თქვენსავით პოზიტიური, ალბათ. Მე ასე ვფიქრობ ამ არკანიდან გამომდინარე. Აი ეს გსურთ თქვენ, რომ უხაროთ ეს აი ეს ურთიერთობა, რასაც თქვენ ვერ ამჩნევთ მას. აი ამ სიხარულს და ამ პოზიტივს, რომ იყოს ამ ურთიერთობით კმაყოფილი, ვერ ამჩნევთ. მეშვიდე, რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? რა აკავებს თქვენს ურთიერთობას? რაზე დგას? რა აკავებს თქვენს ურთიერთობას? იცით, აქაც გამოჩნდა, რომ რაღაცა გრძნობებს თავაზობთ ამ ადამიანს, და ეს თავს იკავებს. რაღაცა პრობლემა არის თქვენ შორის, რაღაცა პრობლემაა. რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? Ну, რა თქმა უნდა, გრძნობებზე დგას, ორივეს გაქვთ გრძნობები, მაგრამ აი ეს ადამიანი რატომ არის ასე უკმაყოფილო? რა სითხოვს თქვენგან? მოდი დავამნახოთ. თქვენგან რა სითხოვს? Ну, პრინციპში გამოჩნდა კიდევაც რაღაც ჰარმონია არ არის, იცით, თქვენს ურთიერთობაში. არ არის ჰარმონია თქვენს ურთიერთობაში. თითქოს ცალმხრივი სიყვარულია, თითქოს რაღაცა ისეთი, ეს ურთიერთობა დგას აი ცალმხრივ სიყვარულზე. ცალმხრივ. ხო, აი რაღაც აი ესეთია მეორე ვარიანტი. მაინც გისურვებთ ჩემო კარგო ბედნიერებას და როიტყვან თქვენი გრძნობები, თქვენს გრძნობებში როიტყვან გარკვევას, რომ გარკვეულიყავით რა გინდათ ერთმანეთისგან, რა გსურთ. და მესამე ვარიანტი დაგვრჩა. პირველი, პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე, როგორ ხედავს ის თქვენს დამოკიდებულებას მის მიმართ? მესამე, რა სურს თქვენგან? რა არ ყოფნის თქვენგან? და მესამე, მეოთხე, თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. მეხუთე, როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? მეექვსე, რა გსურთ მისგან? რა არ ყოფნით ამ ურთიერთობიდან? და მეშვიდე, რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? რა აკავებს თქვენს ურთიერთობას? ანუ რაზე დგას? პირველი, პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ არის ცოტა რაღაცა გაურკვეველი გრძნობები აქ. აბა ვნახოთ შემდეგ, როგორ ხედავს ის თქვენს ურთიერთობას? აქაც გამოჩნდა რაღაც გაურკვეველი გრძნობები თავის თავში, ვერ არის გარკვეული ცოტა. შემდეგ, როგორ ხედავს ის თქვენს დამოკიდებულებას? თქვენს აი ამ დამოკიდებულებას ხედავს, რომ აი როიტყვიან, იცით, როგორ ხედავს, რომ აი სადაც არის, არც არის და არის კიდევაც, აი რაღაც აი ესე. მესამე, რა სურს თქვენგან? რა არ ყოფნის? რა სურს თქვენგან? თქვენგან სურს რაღაცა უფრო მეტი, რასაც ვერ იღებს, რაღაცა არ ყოფნის თქვენგან. ალბათ უფრო რაღაცა ფიზიკური დაკმაყოფილება, მე ესე ვფიქრობ ამ კარტით. მეოთხე, თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. თქვენი დამოკიდებულება, თქვენ ძალიან გიყვართ ის, ძალიან, როიტყვიან აი მთლიანად, როიტყვიან აი შეყვარებული ხართ მასზე სულით და გულით და მთელი სხეულით. მეხუთე, როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? თქვენ ამ ურთიერთობას ხედავთ, რომ იმედი გაქვთ, რომ თქვენკენ წამოვა ეს ადამიანი, რომ თქვენ შეძლებთ მის დაყოლიებას, ამ ადამიანის დაყოლებას, ამ ურთიერთობის შენარჩუნებას. მოდით აბა ვნახოთ შემდეგ რა მოხდება. რა გსურთ მისგან?
თქვენზე ძალიან კარგად მოქმედებს ამ ადამიანთან ურთიერთობა, უფრო სარეცელი მაქვს მხედველობაში. ძალიან თქვენ აი იდეალურად ეწყობით ერთმანეთს. რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობა, იცით რა არის, ძალიან არასერიოზული კი არა და საფუძველს მოკლებულია, რომ რაღაცა დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს ურთიერთობა რაღაც ისე გაგრძელდეს, რომ ოჯახი შეიქმნას და ასე შემდეგ. მე პირადად დიდი ეჭვი მაქვს აი ამ კარტებიდან გამომდინარე, აქედან გამომდინარე, აქედან და ასეც და ასეც. ო ხუთი კარტია, რაც მაძლევს ამის ფიქრის საშუალებას, რომ ვთქვა, რომ აი ეს ურთიერთობა როიტყვიან აი არ არის რა ისე ოჯახის შექმნისთვის. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ არ დიდ ხანს ვერ გაგრძელდება. სამწუხაროდ ესეთი ინფორმაცია აქვს. ეს არის მესამე ვარიანტი და მოდით ვინაიდან და რადგანაც მე საერთოდ მიყვარს კარგ ინფორმაციაზე დამთავრება ხოლმე ვიდეოსი, ამიტომ კიდე დავამატებ მეოთხე ვარიანტსაც და შეიძლება მეხუთეც დავამატო, თუ არ მომეწონა ის მეოთხე ვარიანტი. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ურთიერთობის ანალიზზე. ვაანალიზებთ ურთიერთობებს. გავშალეთ სამი ვარიანტი. ეხლა იქნება მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი. პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე. როგორ ხედავს ის თქვენს დამოკიდებულებას? მესამე. რა სურს თქვენგან? რა არ ყოფნის? მეოთხე. თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. მეხუთე. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? მეექვსე. რა გსურთ მისგან? რა არ ყოფნით ამ ურთიერთობიდან? მეშვიდე. რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? რა აკავებს თქვენს ურთიერთობას? აი ეს. პირველი. პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. პარტნიორის დამოკიდებულება არის ამ არგანის მიხედვით თქვენ მისთვის ხართ აი ძვირფასი ადამიანი. აბა მეორე. როგორ ხედავს ის თქვენს დამოკიდებულებას? თქვენს დამოკიდებულებას ხედავს ის ძალიან პოზიტიურად. ის ხედავს თქვენს სურვილს, ის ხედავს, რომ თქვენ აფასებთ მას. მესამე. რა სურს თქვენგან, რა არ ყოფნის? იცით რა არ ყოფნის? თქვენგან არ ყოფნის რაღაცა მეტი პოზიტივი, იცით? მეტი პოზიტივი გჭირდებათ თქვენ. ამ ადამიანს არ ყოფნის თქვენგან პოზიტიური ხალისი, გაიღიმეთ. აი რაღაცა ღიმილის დეფიციტი გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობაში. ასე უნდა ხართ ადამიანს, ასეთი ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის და ნუ თუ ვერაფასებთ ამას. მეოთხე. თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ ასეთია, რომ ძალიან ისე უყურებთ თქვენ აი წინდახედულად, სერიოზულად ზომავთ, წონავთ თითოეულ ნაბიჯს და თან გრძნობთ, რომ მას უყვარხართ. თქვენს გგრძნობთ, მაგრამ ისეთი არა, როგორც იმას აქვს თქვენს მიმართ. მეხუთე. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? თქვენ ამ ურთიერთობას ხედავთ, რომ აი თქვენთვის მოიტანს ეს ფინანსურ კეთილდღეობას, რომ თქვენ იქნებით ყველამდე და თქვენ აქ აი ამ ურთიერთობაში ხედავთ მხოლოდ მაგას. რა გსურთ მისგან? რა არ ყოფნით ამ ურთიერთობიდან? ამ ურთიერთობიდან თქვენ არ ყოფნით გრძნობები. შეიძლება ვერ გამოხატავს ეს ადამიანი სათანადოდ გრძნობებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა მეტი გინდათ თქვენ ამ ურთიერთობიდან. რაზე დგას ზოგადად თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ. თქვენი ურთიერთობა დგას მაინც უფრო აი ამ მამაკაცის სურვილზე. ამ მამაკაცს უჭირავს აი ეს თქვენი ურთიერთობა. ეს მამაკაცი რომ არიღოს აი ესეთი მონდომებული ამ ურთიერთობის, ხო? თქვენ ალბათ პირველი დაშლიდით ამ ურთიერთობას და დაარღვევდით. მაგრამ ეს მამაკაცია მონდომებული.
თან შეიძლება ითქვას, რომ თქვენ არ გიშვებთ. ხო, აი ესეთი იყო ეს მეოთხე ვარიანტი. ნუ პრინციპში არ არის ცუდი ვარიანტი და შემიძლია რომ ამ ვარიანტზე დავასრულო აი ეს, რომ ითქვენ ამ თემაზე აი ეს გაშლა, ოთხი ვარიანტის გაშლა. ხო, აქედან შემიძლია აი ეს ამოვიღო და გაჩვენოთ და დაგასკრინინოთ. დასკრინეთ ეს და შეინახეთ, კი ბატონო, არ არის პრობლემა. აი ესეც სასურველი საქმროს არკანი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ეს ოთხი ვარიანტი და ჩვენ ვიმსჯელეთ ურთიერთობის ანალიზებზე. ოთხი ვარიანტის ურთიერთობა გავაანალიზეთ. ოთხი ვარიანტი და ალბათ თქვენც ამოირჩიეთ, ხო? ვინც რომელი ვარიანტი ამოირჩიეთ, შესაბამისად მისია ის ვარიანტი. მითუმეტეს თუ რეზონირდება, ასე იგი თქვენთან მიმართებაში. უფრო სწორად, რომელი ვარიანტიც რეზონირდებოდა თქვენს ურთიერთობაში, აი ეს ვარიანტია თქვენი. ხო. ხო. ესე იგი, დასრულდა ჩვენი ეს საჯარო გაშლა, ტაროს გაშლის ეს საჯარო ჩვენება. გამოიწერეთ ტაროს არხი, ჩემო კარგებო, ვისაც არ გამოგიწერიათ, მოიწონეთ ვიდეო. მომწერეთ თქვენი კომენტარები, თქვენი შეხედულებები, თქვენი რა ვიცი, როგორ გავაუმჯობესო ჩვენი, როგორ გავაუმჯობესო ეს არხი, შესწორებები თუნდაც გამაკრიტიკეთ, იმიტომ რომ კრიტიკა ეხმარება ადამიანს განვითარებაში, არ მეშინია კრიტიკის. ხო, მოკლედ ველოდები თქვენგან ყველანაირ კომენტარს. გამოიწერეთ ტაროს არხი და მინდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე. კარგი სურვილებით.